რატომ დირი დღეს ხომ შენი ქორწილია? როგორ მოხდა ზედმეტი ვარ მაშინ, როცა მპირდებოდი დედოფლობას და სხვა შეხვდა. ამიხსენი მიპასუხე რატომ მოხდა? რად გაფიქრდი ქორწილში რომ დამინახე, მოგილოცე და მეტოქეს დავაკვირდი. აი თურმე როგორ გაბას მპირდებოდი, აი თურმე როგორ ბეჭედს მიხიდიდი. ჰა დაიძრა მაგრიონი ტაძრისაკენ, რად გეშლება ჯვარის ძერას მე დამპირდი. სულ სხვა გოგოს მიაქროლებ სალოცავში, ხომ არ შეცდი ერთხელ კიდევ დააკვირდი. აგედევნე როგორც მტვერი ფაიტონის, იქნებ ღმერთმა გააჩინოს სამართალი, ან ხატებმა ამიხდინონ ერთხელ ლოცვა და გამხადონ შენს ქორწილში პატარძალი. ჩემი ცოდვით სავსე ღმერთო გაახილე თვალი, მე რას თხოვდი ან სანთლები რისთვის ავაცრემლე, მე კუთხეში ჩემს მაგივრად სულ სხვა პატარძალი, რა შემპირდი მიპასუხე კარგად გაიხსენე. ჯერ ნუ წახვალ დაიცადე, ნუ დამტოვებთ მარტო ამ ქორწილში დედოფლობას, იცით როგორ ნადრობ, აი მისი ნაფეხური დამახენეთ გვერდით და მლოცეთ ნაფეხურთან ღმერთმანი არ ვრამლაღლო. ხატებო, რად მიცქერით რა გრე გაოცებით, ნაფეხურზე გადამხობილს ჩემი ცრემლიც მგურდავს, თითქოს უნდათ მარტო დავრჩე და ნაფეხურს შენიან, ამ წუთებში შენი ცოლის ბედი როგორ ჟურდავს..